საქართველოს ეროვნული გესტალტ ინსტიტუტის ფსიქოთერაპიული ცენტრის სახელით გილოცავთ შობა ახალწელს. გისურვებთ ფსიქოლოგიური ცოდნის მოხვეჭას, ცხადგრძნობებს და გაცნობიერებებს, ინსაიტებს და სიღრმისეულ წვდომებს. თქვენი საუკეთესო განწყობები წინა წლის დამძიმებული სამყაროს გაუმჯობესებაში შეგეტანოს თქვენი წვლილი. გისურვებთ პირად ურთიერთობებში, პროფესიულ საქმეში წარმატებებს და ოჯახების გაძლიერებას. თქვენი უნარების, ნიჭის, ინდივიდუალობის, უნიკალობის გამოვლენა რეალიზაციას. პირად ცხოვრებაში თქვენ საუკეთესო ნახევართან ურთიერთობის სურვილისამებრ წარმართვას. ერთმანეთის გაგებას, ჩანაფიქრების ასრულებას, ჰარმონიას, ბენერების განცდას. და ამ საქმეში ჩვენი იმედის ქონას.